დაახლოებით 7 კვირის წინ უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ ფასები იზრდება და არ მხოლოდ ამერიკელებისთვის. ფასები ყველაფერზე სასუქებიდან სურსათამდე მთელ მსოფლიოში იზრდება. კონფლიქტიდან ისე დაშორებულ ქვეყნებშიც კი, როგორიც მაროკო, ბრაზილია და ინდოეთია. პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა ამის ასახსნელად საკუთარი გამოთქმა გამოიგონა. პუტინის ფასების ზრდა. ჩემი შესაძლებლობების ფარგლებში საპრეზიდენტო განკარგულებით ყველაფერს ვაკეთებ, რომ ფასები შევამციროთ და პუტინის ფასების ზრდას პასუხი გავცე. თქვენი ოჯახის ბიუჯეტი არ უნდა იყოს დამოკიდებული იმაზე, მსოფლიოს მეორე მხარეს, დიქტატორი ომს თუ გამოაცხადებს და გენოციდს თუ ჩაიდენს. აიოვაში სტუმრობისას მან გაზრდა ბენზინში ეთანოლის დამატების დასაშვების ზღვარი, რამაც შეიძლება ბენზინის ფასები დაწიოს, მაგრამ ეს მეტი სმოგის წარმოქმნის რისკის ფასად მოხდება. რუსეთის უკრაინაში შეჭრამ გლობალურად სურსათის ფასების ზრდა გამოიწვია. გაეროს სურსათის სააგენტო ამბობს, რომ ომმა ხორბლის, სიმინდის და ბოსტნეულის ზეთის ფასები გაზარდა. თუმცა ეკონომისტების საქონელზე ფასების უფრო ფართო ზრდის, ინფლაციის ხელშეწყობის, გადადებული მოთხოვნის წინ წამოწევის და მომარაგების ჯაჭვის მოშლის ტენდენციაზე საუბრობენ. კონსერვატიული ანალიტიკოსები ამბობენ, რომ ამაში დამნაშავე მხოლოდ პუტინი არ არის. ის ამაში არც ყველაზე დიდი დამნაშავეა. ეს პუტინის უკრაინაში შეჭრამდე დიდი ხნით ადრე მოხდა. ადმინისტრაცია იმის თქმიდან, ინფლაცია არ არის, გადავიდა ამის თქმაზე. ინფლაცია არის, მაგრამ დროებითია. ამიტომ ნუშაშფოთდებით. შემდეგ ინფლაცია მაღალი კლასის პრობლემად იქცა. ბოლოს ითქვა, რომ ინფლაცია კარგი იყო. ახლა მათ ფირფიტა ისევ გადაატრიალეს. ინფლაცია არა მხოლოდ ცუდია, მაგრამ ახლა მათი ბრალი არ არის. ახლა ის პუტინის ბრალია. ჩემი შეფასებით, გასულ წელს ინფლაციის 8.5%-იანი ზრდის დაახლოებით 8%. უკრაინაში შეჭრასთან საერთო არაფერი აქვს. ეს მხოლოდ ბოლოდროინდელი ფენომენია და ვერ ხსნის ფასების ზრდას, განსაკუთრებით შეჭრამდე ენერგიაზე ფასებს. სხვები ამბობენ, რომ პუტინს მეტი ბრალი ომი რომ არ ყოფილიყო, ფიქრობ შეგეძლებოდათ გეკამათათ, რომ ფასები პიკს მიაღწევდა და შემცირებას დაიწყებდა. ომთან ერთად, დიახ, ეს პუტინის ფასების ზრდაა. ფიქრობ, ამაზე კითხვები არ არსებობს. როგორც ადრე ვთქვი, მას ეს არ დაუწყია. ეს ყველაფერი ომამდე დიდი ხნით ადრე დაიწყო, მაგრამ მან ყველაფერი გააუარესა და ბრალის დიდ წილს იმსახურებს. შეერთებული შტატების და ნატოელი მოკავშირეების მიერ დაწესებული სანქციების ტალღებმა რუსეთის ეკონომიკას მძიმე დარტყმა მიაყენა. ქვეყნის ცენტრალურმა ბანკმა რუბლი საპროცენტო განაკვეთების დრამატული ზრდით და სხვა ინსტრუმენტებით გაამყარა.